ნილოსის სიგრძით მსოფლიოს პირველი მდინარეა. დაახლოებით 6671 კილომეტრი. ზოგიერთი მკვლევარი მას მეორე ადგილზე აყენებს ამაზონის შემდეგ. იგი სათავეს აღმოსავლეთ აფრიკის ზეგანზე იღებს და ვიქტორიას ტბაზე გადის. ნილოსის სათავეა მდინარე რუკარარა, კაგერას შენაკადი, რომელიც ჩაედინება ვიქტორიას ტბაში და გამოედინება ვიქტორია ნილოსის სახელით. ნილოსის სათავეებს ეძებდა დევიდ ლივინგსტონი, მაგრამ უშედეგოდ. იგი იპოვა ინგლისის ექსპედიციამ ჯონ სპიკის მეთაურობით. მისი სათავის აღმოჩენისთანავე სპიკმა ლონდონში გაგზავნა ტელეგრამა, რომელსაც გეოგრაფიული აღმოჩენების ისტორიაში ყველაზე მოკლედ თვლიან: ნილოსი დადგენილია. ზემო დინებაში მდინარე ვიწრო ხეობაში, ჭორომებსა და ჩანჩქერებში მიედინება. ვაკეზე გამოსვლისას მდინარე ნელა მიედინება და თეთრი ნილოსის სახელითაა ცნობილი. ქალაქ ხართუმთან მას უერთდება ცისფერი ნილოსი, რის შედეგადაც მდინარე ორჯერ უფრო განიერი ხდება და აქედან უკვე ნილოსის სახელწოდებით მიედინება. ცისფერი ნილოსი ყველაზე უხვწყლიანი შენაკადია. იგი ეთიოპიის მთიანეთში ტანას ტბიდან გამოედინება. შუა დინებაში ნილოსი კრისტალური ქანებით აგებულ პლატოს კვეთს და აჩენს ჭორომებს, რაც ადრე ხელს უშლიდა ნაოსნობას. ასუანის კაშხალის აგების შემდეგ მდინარეში წყლის დონე მაიწია და ნაოსნობად შესაძლებელი გახდა. შესართავში ხმელთაშუა ზღვაში მდინარე ფართო დელტას ქმნის, რომლის ადგილზე წარსულში ხმელთაშუა ზღვის ყურე ყოფილა. დელტაში წარმოქმნილია პატარ-პატარა ტბები, რომლებიც მდინარის ნატანი, ნაშალი მასალითაა ზღვისგან გამოყოფილი. ტბები მდიდარია თევზით. საყურადღებოა, რომ ნილოსის დელტაში და მდინარის ნაპირების გასწვრივ იზამთრებენ ჩვენი გადამფრენი ფრინველების დიდი ნაწილი: ევროპული იხვების გუნდი, გარეული ბატები, ზღვის მერცხლები, თოლიები და სხვა. ტბების და ჭორომების ზედაპირის ზოგან არც კი მოჩანს, ისე დაუფარავს ისინი ქათქათა თეთრ ყარყატებს, მოწითალო ცეცხლისფერ ფლამინგოებს და სხვა. ჭაობების ობმოდებულ ზედაპირზე ლოტოსის ყვავილები თეთრი გედების გუნდი გეგონებათ. უამრავი ნაირნაირი ფრინველი დაფრინავს აფრიკის მზის ოქროსფერ სხივებში. წარსულში ნილოსი ერთგვარი გამოცანა იყო როგორც ჩრდილო აფრიკის მცხოვრებლების, ისე ევროპელებისთვის. ისინი ხედავდნენ, რომ უდაბნოში მიედინება საკმაოდ წყალუხვი მდინარე, რომლის წყალი დიდი რაოდენობით ორთქლდება, მიწაში იჟონება და მიუხედავად მშრალი ამინდისა არ შრება. ამჟამად ეს მოვლენა გამოცანა აღარაა. დიდია ნილოსის მნიშვნელობა იმ ქვეყნებისთვის, სადაც ის მიედინება. გადმოცემით ძველბერძენ ისტორიკოს ჰეროდოტეს უთქვამს: ეგვიპტე ნილოსის ნაჩუქარიაო. მართლაც, სიცოცხლე ეგვიპტეში ნილოსის ხეობასა და მის დელტაზია დამოკიდებული. შორეულ წარსულიდან მდინარის წყალს იყენებდნენ მოსარწყავად. მასვე მოჰქონდა ნოყიერი ლამი. ჩამონადენის დარეგულირების და მინდვრების მოსარწყავად მდინარის ცალკეულ მონაკვეთზე აგებდნენ კაშხალებს, გაჰყავდათ არხები, რომელთაგან ზოგიერთი ძალიან დაძველდა. ახლა მდინარის ჩამონადენი მთლიანად რეგულირდება დიდი კაშხალებით. მათ შორის ყველაზე დიდია ასუანის კაშხალი.